სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ჩვენთან არს ღმერთი. ყველას გილოცავთ თქვენ და სრულიად საქართველოს ულოცავთ. ამ დიდებულ დღესასწაულს მარიამობას, მიძინებას ყოვლა წმინდის ღვთისმშობლისა. ყოვლა წმინდა ღვთისმშობელი არის მფარველი მთელი მსოფლიოსი, ცისა და ქვეყანის დედოფალი ბრძანდება, მაგრამ საქართველო განსაკუთრებული წილხვედრია ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა. სულ რომ არაფერი არ ყოფილიყო და ყოფილიყო მარტო ეს ფაქტი, რომ საქართველო წილხვედრია ღვთისმშობლისა, ეს საკმარისი იქნებოდა საქართველოს გაფრთხილებისათვის. საქართველო ბედნიერია, რომ ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა გადააფარა თავისი კალთა საქართველოს, გადააფარა და იცავს ხილული და უხილავი მტრებისაგან. მოციქულებს ჰქონდა ასეთი წესი, როცა შეიკრიბებოდნენ სადილზე ან სერობაზე, ორ ადგილს სტოვებდნენ ცარიელს, თავისუფალს და ერთი მაცხოვარს და ერთი ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ დედას. და ისინი დარწმუნებული იყვნენ, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და მაცხოვარი უხილავად ესწრებოდნენ მათ. და აი ჩვენც შევთხოვთ უფალს, რომ განუყოფელი იყოს მათი მადლი და წყალობა ჩვენზე, მადლი და წყალობა და კურთხევა უფლისა და მფარველობა ღვთისმშობლისა მარად ყოფილიყოს ჩვენზე და თქვენ იცით ქართლის ცხოვრებიდან, რომ მრავალი შემთხვევა ყოფილა, როცა ყოვლა წმინდა ღვთისმშობელს გადაურჩენია საქართველო მტრებისაგან და ერთ-ერთი ლოცვა, რომელსაც ჩვენ ხშირად ვამბობთ, ეს არის მოწყალებისა კარი განგვიღე. ეხლა ვთქვათ ერთად ეს ლოცვა. მოწყალებისა კარი განგვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელი ესე შენ გესა, არა დავესწრეთ, არა მე გაგვერდე წინააღმდეგ მკერტაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება, ნათესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. მოწყალებისა კარი განვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელი ესე შენ გესა, არა დავესწრეთ, არა მე განვერდე წინააღმდეგ მკერტაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. მოწყალებისა კარი განვიღე, კურთხეულო ღვთისმშობელო, რათა რომელი ესე შენ გესა, არა დავესწრეთ, არა მე განვერდე წინააღმდეგ მკერტაგან, რამე თუ შენ ხარ ცხოვრება ნათესავისა ქრისტიანეთასა. ამინ. პავლე წმინდა ღვთისმშობელმა დედამ შეისმინოს ჩვენი ლოცვა და საქართველოს ლოცვა. პავლე წმინდა ღვთისმშობელმა დედამ ისმინოს გაჭირებული ადამიანების თხოვნა დღეს საღამოს 7:30-ზე სიონის საპატრიარქო ტაძარში აქ შესრულდება პარაკლისი ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა ავადმყოფებისათვის, უძლურებასაშინა მყოფთათვის. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ და ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა შეისმინოს ჩვენი ლოცვა.